ამერიკელმა არქეოლოგებმა გვატემალაში მაიას ტომის უძველეს ასტრონომიულ კალენდარს მიაგნეს, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ კაცობრიობა კიდევ 7000 წელს იარსებებს. მე-9 საუკუნით დათარიღებული კალენდარი არქეოლოგებმა მაიას უძველეს ნასახლარის კედელში ფრესკის სახით აღმოაჩინეს. მასში აღწერილია ვარსკვლავების განლაგება და ბრუნვა, ასევე მზისა და მთვარის ციკლები. აღმოჩენა 2012 წლის ბოლოს სამყაროს დასასრულის შესახებ არსებულ თეორიას თავდაყირა აყენებს.